ყველა პროფესია შეიძლება თავისი სპეციალობა, თავისი პროფესიონალიზმი, თავისი მიდრეკილებები, შინაგანი მათ შორის, თუ ეს არ გააჩნია ადამიანს, მაგალითად მე ვერ შევალ ოპერაში და არიას ვერ შევასრულებ, და შესაბამისად მე არ ვიცი ახლა ამ პიროვნების რეიტინგში რას გულისხმობენ პოლიტიკურს, გეოპოლიტიკურს, სუპერპოლიტიკურს თუ როგორც საზოგადო მოღვაწეს და ხელოვანს, მე წარმატებებს უსურვებ მას, თუმცა ჩემთვის ეს პიროვნება ცნობილია როგორც ცნობილი ხელოვანი, მაგრამ როგორც პოლიტიკოსი ასეთ პიროვნება მე არ ვიცი. კი ბატონო, მე ბევრი რომ მე მინდა თქვენი პირდაპირი პასუხი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ვისი თამაში იქნება ეს? მე მაინც მგონია რომ ეს რაღაცნაირად შეიძლება. 20 წელია მეტი. დიახ. 20 წელზე მეტია მე პოლიტიკაში გახლავართ და რა ბრალდება აღარ გადამიტანია. ნუ ლამის იაპონიის გარდაცვლილ იმპერატორებთან ალიანსი, შევარდნაძესთან ალიანსი, სააკაშვილთან ალიანსი, იმ დღეს ვიღაცამ დაწერა ის რა ქვია ფეისბუქში, რომ ივანიშვილს ვეღარ აკრიტიკებ, ცეთ სიმწვავე და ფულის აღება ხო არ დაიწყეთო. ნუ მოკლედ პოლიტიკას თან ახლავს უამრავი ჭორი, უამრავი ვერსია, უამრავი ვარაუდი, მე არ შემიძლია ახლა ამ შემთხვევაში რამე ცოდვა ავიღო ჩემ თავზე და კაზზე ამის საუბარზე. ფაქტი არა მაქვს, რა ფაქტებიც მაქვს, მე იმის თაობაზე არ მერიდებო, საუბრობ და ეს ცნობილია საქართველოსა და მთელი მსოფლიოსათვის. შესაბამისად მე ერთ ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, უბრალოდ ადამიანური გაკვირვება იმის შედეგად, რომ ამ პიროვნებაში თურმე იმალებოდა პოლიტიკოსი, როგორც ჩანს, და ეს ჩვენ გვიმალავდა ამდენი ხანი. ეს მეტი არაფერი.